2026 წლის 25 ივნისს მსოფლიო შოკში ჩავარდა. პირველი შემზარავი ინფორმაცია სამხრეთ ამერიკაში გავრცელდა. ვენესუელაში რამდენიმე წამის მიყოლებით დაფიქსირდა ძალიან ძლიერი მიწისძვრები. პირველი 7.2 მაგნიტუდის, ხოლო მეორე კი 7.5. მიწგებს შორის რამდენიმე ათეული წამი იყო. შენობები ინგრეოდა, ქუჩები იბზარებოდა, ხოლო მოსახლეობა კი პანიკაში ტოვებდა თავის სახლებს. სოციალურ ქსელებში კი გავრცელებულმა კადრებმა მთლიანი მსოფლიო შეძრა. სანამ ადამიანები ჯერ ვენესუელაში მომხდარს განიხილავდნენ, რამდენიმე საათში დედამიწა მისევ შეახსენა მსოფლიოს თავისი ძალა. ოღონდ ამჯერად იაპონიაში. წყნარი ოკეანის სანაპიროსთან დაფიქსირდა ძლიერი მიწისძვრა. გამოცხადდა ცუნამის საფრთხის გაფრთხილება. დროებით შეჩერდა ჩქაროსნული მატარებლები. მოსახლეობა კი უსაფრთხო ადგილებში გადაიყვანეს. საბედნიეროდ იაპონიამ სეისმური მზადყოფნის წყალობით გაცილებით მძიმე შედეგები თავიდან აიცილა. მაგრამ სწორედ აქ გაჩნდა მთავარი კითხვა. როგორ მოხდა, რომ მსოფლიოს ორ სრულად განსხვავებულ მხარეს თითქმის ერთი და იმავე პერიოდში ასეთი ძლიერი მიწისძვრები დაფიქსირდა? არის თუ არა ეს რაიმე ჯაჭვური რეაქცია? თუ უბრალოდ დამთხვევაა? მოკლედ ხალხო, თუ რაიმე სიახლე იქნება, აუცილებლად გაგაგებინებთ მაგის შესახებ. უბრალოდ ერთი თხოვნა მექნება. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და დაგვაფოლოვეთ, რომ უფრო მეტი ამდაგვარი რამ გადავიღოთ. წინასწარ ყველას ძალიან დიდი მადლობა.